წამოვედით ვოგზალზე. მანქანა დავაყენოთ და მივდივართ. აჰა, წაიყვან ჩემ რა. დედას იყვი. დიდია, დედა, დიდი ჩირია. I have you, დედა. აა, ნამა ნამა. ხო, ნაპოლეონი. სხვას მოემ. მინდა. რა ქვია ნაპოლეონი თქვი? მინდა მინდა. უი, რა შემოგე. მინდა დედა, ეს მინდა. ყველამ რომ იცით იმ მეზერების გამო ვერ ვიყიდე ლოგი, ვერ გავაკეთე ლოგინი, ამიტომ. პირველად არის პირველი წელია რომ ვერ გავაკეთე. კომპოსტიც არის. გამოძახება არ ქონდა, მაგაც ვიბრძანდით და ესე ვიყიდეთ. და ესე. სად არის კოკო? აი, მან წამიყვანა? ქენდი მინდაო. აი ნახეთ რაზე წამიყვანა, გაჩვენოთ. მოიცა. ეს ხო დაამატა? მინდა კოკო. ერთი წუთი. ეს დაამატა. ეს დედამ დაამატა. მე აქციებში იყო ეგ რა? კი, ყველაფერი. ნახე, აბა ეს გავიკეთე. ეს ვინმ დაამატა? ეს ევამ დაამატა. ეს რამდენად არის ეს აქცია? დედა, ვე ოთხი და რაღაცა. დედა, სად იდის? ესა ეს 10-იანი ეს არის ხო. მოდი გაიკეთო, მოდი. აიმე, ჩემი, მოდი, მოდი, ჩემი ირემი, ჩემი ლამაზი. ენთება. იქ ხო არ დამიყვანა. არა, ეს. ნახე. დედა, კოკო. ერთი წუთი. ეს ქოკოსი. ქოკოსი. აი ამაზე იყო წასული. დედა, განდინი, დედა. ერთი წამი. ეს ანდრიას. ხო ეს არის ანდრიას. If you hungry. და ესეც აქციაშია 250 გრამიანი, აი 9 ლარა 14-ის ნაცვლად. ეს დიდი ხანია. ანდრია, ჩემია, ანდრია. და ამას ერთ ცალს დავუღებ. ლუკას. ანდრია. მილქას თოვლის პაპა. და ერთი ცალი ქალბატონმა ევამ თავი იქ ზუკასთვის რო ავიღე. ვუთხარი ზუკას მეთქი, მაგრამ ისეთი სახე ქონდა რომ ესეც ვუყიდე. აი ამდენი რაღაცები მაყიდა ამ მაიმუნმა ქალმა. არა, აი ესენი დავამატე მე, აი. და ეს კრუასანია შოკოლადის თოკოსის, ის დანარჩენი ყველაფერი აი ამ მაიმუნმა ქალმა მაყიდა. აი ამ მაიმუნმა პატარამ! არა, ეგ რამ გაჩნდა, მე იქ ხო არ გაგიყვან. რა გვიფიქრე თავიდანვე? ჯერ არა ვთქვი, მაგრამ იქ რო გახვედი, შეხვედი აქეთ იქით, ვიფიქრე რომ მეთქი ალბათ უეჭველა. იქ ხო არ წაიღეს, იქ იყო რა, ეგ კიდე ხო საუკეთესო მაგას აიღებდნენ მეთქი და იმას დანარჩენს დატოვებდნენ. მე კიდე მახსოვდა რომ გავწმინდე და ვჩავდე იმაში, მაგრამ მაინც აი შენ მეშინდა. აუ რა კაია ეს ენერგეტიკი მართლა. მმ. დედა მაგონანა ესე. მჰმ. თორი. კიდევ ვნახოთ რა არის აქ. გახსნა? გახსნა? ხო. კუკა, კუკა, კუკა. ანა მე ნაკლებად მაინტერესებს. კუკა, დედა. ხო. ეს ზუკას ეს. აი ეს არის ზუკას. აჰა, მაგას გეუბნები. არა, კუკა. ზუკასია. აბა ეს არის ევასი. ევასი. აჰა. ოი, აქ შეგრეულია ნეტა, ესეც ეგრე არ იყოს. კაია დედა. ვერ შეამოწმე. როგორ შეამოწმებ შიგნით დევს და წინ სახეზე შემხედე რომ წინ არ ყოფილიყო და წინ არ არის ნახე. არა უშავს შეიჭმევა. კიდე კაი მე გახსოვს შენ რა. ნიამი. და ეს კანფეტები ორეოსი და მილქასი. მაგეებს ყოველთვის ისა ეგ იყო აქ ეს ჯვირია ხოლმე. კი. თოვლის პაპები. 15 ლარად არის 20 და რაღაცის ნაცვლად. ხო. აბა როგორია ეს? და ეს ორია კიდე ესეთი. მაგალითად აი ასეთი ამბავი. ჰო ჰო ჰო. ჰო ჰა ჰა. ჰო ჰო ჰო. აბა გავხსნათ როგორია. ვა. Then I help you. თეთრია. Yeah. უი. აი აქ იყო გაკეთილი. გაწყვიტა. არა უშავს. აუ არა. არა უშარა. არა უშავ რა. არა უშარა. დედა მაგოქი. მოვეფეროთ. აუ რა გემრიელია. ასე. მიდი. კაია? მიდი უკბინე თოვლის პაპას. ამ თოვლის პაპა. ძალიან გემრიელია. კაია, კაია. მოგწონს? სპეციალისტი ვის ჭამს ნახე. აი რა ლამაზია. აჩვენე. აჩვენე რა ლამაზია. ეს. ოღონდ აქ ჭამე რო თუ დაგივართ ან დროს მოდი ჩვენც გასინჯა რა გემრიელი შოკოლადია. ის ორეო აქვს შერეული თეთრ შოკოლადში. ეს მაგოქი. მოვეფეროთ, მოვეფეროთ. არის. უი! ისეთი არ არის, როგორც ეხატა, მაგრამ ცუდიც არ არის. ფოტოზე უფრო მომეწონა ვიდრე რეალურად. მე არა უშავს. აი, ეს მეტო რა ნაჯვის ხე. ხო ხო ხო. ტაქსი რომ უნდა გამომეძახებინა, იმ წუთას მოვიდა იკა. ხო და წამიყვანე, მეთქი უთხარი წვიმს საშინელი ის არის, ამინდი. რადგან სოფიამ თქვა რომ არ დგავს ნაძვის ხეს, ვიფიქრე რომ ეს არის კარგი ვარიანტი, რომ აი ესეთი რაღაცა შობისთვის, მაგრამ იცი რა, სულ სხვანაირი ეხატა, ეხა ჩავაგდებ ფოტოს, კაკლებიც უნდა ქონოდა და ვაფშე სხვანაირია და ეს სანთლებიც რაღაცა ძალიან ფასიანი არა და ანუ რავი, სულ სხვას მოველოდი, ერთ-ერთი ეს პატარა გირჩები როა ეს მომწონს ძალიან. ხო. ეს გამაგრებული იყო, აი დამიშალა ეს ნახეთ. აი ეს დაიშალა, ვერაფერს ვეღარ ავაწყე ამ ფრჩხილებით. ეს მოყვა. ხო და კაკლები საერთოდ არ არის. რავი. იმედი გამიცრულდა. არა უშავს, ნუ რაც არის ეს ზუკას. და კიდევ მაქვს სოფიასთვის რაღაც. ეს აქ მიდევს. თავის ნაჩუქარ იმაში. ფრანკო ფონტანას. მეტი მაქვს ეწონება, არ ვიცი. 7 საათისთვის და იცოდე. იმას თავზე ადავს რაღაც ხელოვნური ნაძვი და იქ გამითხრა ცოტათი ჯობია შენ რაც მიგე კი ისო რუსეთის კაცო. არა და მართლა სხვანაირია ხატა, ძალიან გამიტყდა, მაგრამ რა ვქნა. ისე მსხვილი არა და ფასი კი ადევს რა.